No, papa bezni. Gerçel traktör marlo gerçel tasi aruna mihet. Suni toy bulka qela sa. Gamgebeli ro ar ise qonait sadari. Ugzoba qelaze gasajeri es gzari daru ar gva qelaze meta es guichis para. Qelafer hayris kaya khelis moldis. Qelafer bevri moldis mara gzar gva qra guichis verapet ta. Kven khat gmirebi am pirobebshi ro. Aba zalian qela tsvorabeno da es. Es ari ai tkveni kutxi siqvaruli, tkveni mitsi siqvaruli ro artovebt akhaurobas miuxedevat ამ უგზობისა, აი ამ პირობებისა, უშუქობისა, მაინც სახსაშენებს გადაგზარო იყო და მე რამვალი ახალგაზრდა მოვა. ხო, არა, სოფელი არაჩვეულებრივად, აი სახსაშენებენ კიდე, ესე იგი, იმის სურვილი რომ გამრავლდნენ და კიდე აქ ასე ვთქვათ, რამდენი ხანია დენი რო არ ყოფილა. ას მოახსენეს ყველა დღეა, აი დაისალა სოფელიზე, ზომა სკრავში გევიქეცი ზომა. სულ 9 კომბია, ხო? 100-ია. დღეს გაგვაულია, მაგრამ ეს 45 იყო. დენი რამდენი ხანია რო არა? საკურა ცალკე იყო სოფელი. 82-დან აღარ არის დენი. აი, ვინმე ხელისუფლებიდან თუ ამოსულა და რა? ეხლა სამონტყობოში ვიწექი 3 კვირა. საჩხერეში. საჩხერეში. საიდან ახიცის? ნუ ეს სოფელი თუ არსებობს? არსებობს. რომელი ვისი რაიონია და ვისი საჩხერის რაიონი? რაიონი მაგერა სოფლის გამგებელია ის რაიონი. არა, დამიზიერე თუ აქ არ ამოსულა. ვინი სოფლის გამგებელია? ხო, ეს ხიშ არის რა ხარია. იმედი აუცილებლად უნდა გქონდეთ იმის რომ ჩვენ გავიმარჯვებთ და არ ვიცი ხა თქვენი საარჩევნო უბანი სად არის? სად უნდა ჩახვიდეთ? ლიჩი უნდა ჩახვიდეთ. 1 ოქტომბერს ჩახვალთ ლიჩი. რა გორა ჩიკ არა საჩხერე ფეხი ჩავა. გზაი თავისთავადან შუქი და патроны у нагаანეს ერთი დავათ რო გახდეს კაცი სასტრაფ ხუმენს რომ მოვიდეს რა ან გზაში მივიდეს სამანტროფონის რო შევიდეს კაცი და სემონები ვარ სიმართლე რომ გითხრათ როდესაც აქ რომ იყვიან ხელისუფლებისაგან მიტოვებულ სოფელში ნახე ახალი სახლმშენებლობა დაწყებული ამ სოფელში სადაც მოხუცებია დარჩენილი ახალგაზრდები ძალიან ძნელი სანახავია მიხარია რომ ახალგაზრდებს სახლი აქვს წამოწებული ეს იმას ნიშნავს რომ мама პაპეულ ადგილს და სოფელს არ მიატოვებენ ცოტა ხელისშეწყობა უნდა ხელისუფლებიდან გზა შუქი რომ ეს ახალგაზრდები დამაგდონ მოშენდეს ისევე სოფელი აი ნასახლარებს ხედავთ რაც ძალიან საწყენია მეთუმეტეს საქართველოს ჩვენი პროგრამით სწორედ მაღალმთიანი რაიონების განვითარება მაღალმთიანი სოფლების აი ასეთი მიუვალი სოფლების განვითარება არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იმიტომ რომ სოფელი კვებავს ქალაქს და ქვეყნის ძლიერება არის სწორედ თითეული გლეხის ოჯახის სიძლიერეში და აი ასეთ ოჯახს უნდა კონდეს ხელშეწყობა სამწუხაროდ ეხლა გითხრეს აქ ალბატონები იყვნენ სოციალურ დახმარებასაც კი არაძლევენ ანუ აი ასეთ პირობებში რო ცხოვრობს ადამიანი თავისთავად მას უკვე ეკუთვნის სახელმწიფოსგან დახმარება და ხა მithumetes თოთა მარტო ხელავ ნახეთ რომელსაც არანაირი შემოსავალი არ აქვს არავინ არ ყავს და სოციალური აგენტი მას უარს ეუბნება 30 ლარიან დახმარებაზე წარმოიდგინეთ რა პირობებშია ხალხი და არიან აი ამ სახს აშენებენ იმ იმედით რომ ხელისუფლება აუცილებლად მოვა ისეთი რომელიც იქნება აი ამ ხალხის შემწე და აი ამ ხალხზე და ამ სოფელზე მზრუნველი ძალიან კმაყოფილი მივდივარ, იმიტომ რომ ხდება ძალიან იმედიანი განწყობა თუნდაც აი ამ უმძიმეს პირობებში.